დღეს ვიმყოფებით სასტუმრო მეტეოში, კახეთში, Toyota ცენტრი ცეგეტას ერთგული მომხმარებლები. წამოვიყვანეთ გასვლით ღონისძიებაზე იმისთვის, რომ წარვუდგინოთ სრულიად ახალი, განახლებული RAV4, რომლის შეძენასაც და ნახვასაც უკვე დღეიდან შეძლებენ ჩვენი მომხმარებლები. ეს მოდელი გამოირჩევა განსაკუთრებული პოპულარობით საქართველოში და უკვე მეექვსე თაობის პრეზენტაცია შედგება დღეს და დარწმუნებული ვარ, ყველასთვის ძალიან საყვარელი მოდელი გახდება, ისევე როგორც მისი წინა თაობები და შესაბამისად დღეს ამ ყველაფერს ჩვენი მომხმარებელი იხილავს. Toyota ცენტრი ცეგეტას და TBC დაძღავის თანამშრომლობა უკვე ბევრ წელს ითვლის და შესაბამისად უკვე ბევრი ღონისძიება გვაქვს ერთად ჩატარებული და დღესაც ანალოგიურად, რა თქმა უნდა, ვითანამშრომლეთ და TBC დაზღვევის დახმარებით შედგება დღევანდელი ღონისძიებაც და მათი დახმარებით წარვუდგენთ ჩვენს მომხმარებელს განახლებულ RAV4-ს. ჩვენთვის მნიშვნელოვანია თანამშრომლობა ბრენდებთან, რომლებიც განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევენ მომხმარებლების გამოცდილებასა და ხარისხს. სწორედ ამიტომ უკვე წლებია ვთანამშრომლობ Toyota ცენტრ თეგეტასთან და მოხარულები ვართ, რომ დღეს Toyota RAV4-ის წარდგენის მხარდამჭერები ვართ. გაერთიანებს ხედვა, სადაც ტექნოლოგია და სანდოობა ერთად მუშაობს მომხმარებლებისთვის. TBC დაზღვევა აპირებს გააგრძელოს თანამშრომლობა Toyota ცენტრ თეგეტასთან და ჩვენი სახით მათ ერთგული პარტნიორი ყავთ. ქალბატონებო და ბატონებო, შეეგებეთ მეექვსე თაობის ახალთაახალი Toyota RAV4. Toyota ცენტრი თეგეტამ დღეს თავის მომხმარებლებს წარუდგინა სრულიად ახალი Toyota RAV4, რომელიც Toyota სამოდელო რიგში ერთ-ერთი ყველაზე გაყიდვადი მოდელია, არა მხოლოდ საქართველოში, არამედ ზოგადად კავკასიის რეგიონში და შესაბამისად მოლოდინიც ჩვენი მომხმარებლების მხრიდან საკმაოდ მაღალი იყო. ჩვენ გვიხარია, რა თქმა უნდა, რომ ყოველთვის ჩვენი პარტნიორი და მეგობარი არის TBC დაზღვევა და რა თქმა უნდა გავაგრძელებთ მათთან ერთად საერთო თანამშრომლობას მომავალში.